Sagam shvidobisa pirdapir etershi e kronika rua saatze. Sagam shvidobisa. Economica vajroba tavdasveta usaptoeba strategiuli partneroba Amerikastan da kartuli imkharis moludine belch danigan parlamentshi mousmines. Sagreo politikisa da usaptoebis shesakheb rezolutsia Europarlamentshi da kandidatis sakhamtsikhoebis khelshetsqoba kronika Strasburgidan. Politica mesame sector și degrețul de buliare s-a întors la organizații opoziției Samsa Hurși, Vinda, Ras, Chemita, Finanseps, Radicaleps. LGBT propaganda da potențiul și saptche birogor Gan Marta, Os America, să-l ci sahăm tipul departamentului și da memorandum. Eurogav și Citav și Safar Sakartolos Mokala Kebi, Sul Prodnagleba de Zeben Rasnic, Nevz Gana Hlebuli Monacemebi. Octatormetliani urtiertoba strategiuli partneroba kavshirebisa da megobrobis kide upro gamqareba sakartvelostan mimartebit Amerikis Shtatebuli Shtatebis damokidebulebisa da gegmebis shesakheb elchma danigan mas sakartvelos parlamentshi isaubra. Amerikel diplomatan deputatebs araerti kitkva khondat kitkhobi oks pirvel kanomdebelsa Chalva Babuashvil surs rom strategiuli partnerobis khelshesakhebi shedegebi mokhalakheebma tsigrznen. Nino Arghuliania pirdapir etershi. Ati Americii Shtatebuli Shtatebstan strategiuli partnerobis gazrdis kutkhit sakartvelo maksimum saketebs akhla chveni kveqana soreda Amerikidan elodeba shemkhodrna abijebs iset sakitkhebze rogorits aris magalitat uvizo mimosla pirdapiri frenebi da investitsiebi amis shesakheb ganzkhadeba dges kveqnis pirvelma kanomdebelma mas shemdeg gaaketa rats Amerikis elch sakartveloshi Robin Danigan sagareo urtiertobata komitetze mousmines tavad Daniganma dges ghiat tkva რომ ამერიკის პრეზიდენტის პირდაპირი დავალებაა რომ საქართველოსთან ურთიერთობები უნდა გამყარდეს მისი მთავარი ამოცანა კი არის ის რომ ვაჭრობასა და ეკონომიკის კუთხით ორი ქვეყნის ურთიერთობამ ისტორიული მაჩვენებლები აჩვენოს დღეს ელჩისგან მოვისმინეთ მილოცვა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით მან თქვა რომ ამ პროცესში დეპუტატების როლი უმნიშვნელოვანესი იყო და თქვა ისიც რომ ევროპისკენ მიმავალ გზაზე ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს გვერდით არის, იყო და იქნება. პრეზიდენტმა ბაიდენმა დამავალა, რომ გამეღრმავებინა ჩვენი ძლიერი პარტნიორობა და მეგობრობა. Amerikis prezidentis davalebis shesruleba amerikelma diplomatma sakartveloshi ukve daitsqo. Robin Danigans dges sakanomdeblo organoshi mousmines, sadats elchma deputatebs utkhra rom kveqneb shoris savajro da ekonomikuri urtiertobebi imaze metad gamqardeba vidre akamde iqo. Diplomatma kanomdeblebs utkhra isits rom strategiuli partnerobis farglebshi sheertebuli shtatebi mzada gadakhedos ormkhriv urtiertobebs savajro samkhedro tavdatsvis da kulturis მიმართულებით რობინ დანიგანმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა პოზიცია იმის თაობაზე, რომ ამერიკა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების მომხრე და მხარდამჭერია. Მთავარი პრიორიტეტი ამ განსაკუთრებული მეგობრობისა და პარტნიორობის გაღრმავებაა. თუ 32 წლის წინ გავიხედავთ, ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი მხარდამჭერი იყო და ჩვენ მომავალშიც ასე გავაგრძელებთ. პრემიერ-მინისტრამ კიდევ ერთხელ აღნიშნა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავების ვალდებულება და გამოვთქვა ჩემი როგორც ელჩის მთავარი პრიორიტეტი, მათ შორის საქართველოს ევროატლანტიკური ტრაექტორიის მხარდაჭერა, ჩვენი ორმხრივი ვაჭრობა და ინვესტიციების გაზრდა, მათ შორის შუა დერეფნის მხარდაჭერით. Საქართველოს მიერ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება უდიდესი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო. Ამას კიდევ ერთხელ გილოცავთ, ჩვენ გსურს რომ საქართველო ევროკავშირის წევრი იყოს. ვიცი ამ ოთახში ბევრი თქვენგანი ამის მისაღწევად ძალიან, ძალიან ბევრს მუშაობდა და ასევე ვიცი რომ ბევრი თქვენგანი მომდევნო თვეებში და წლებში ბევრს იმუშავებს. Ძალიან გამიხარდა, როდესაც დავინახე, რომ პრემიერ-მინისტრის პირველი ვიზიტი ბრიუსელში შედგა, რათა ის ევროკავშირის ოფიციალურ პირებს შეხვედროდა. Ასევე გამიხარდა პრემიერ-მინისტრის ნატოს წარმომადგენლებთან შეხვედრა, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ნატოში გაწევრიანების მისწრაფება და რასაც ჩვენ ასევე მტკიცედ ვუჭერთ მხარს. ამერიკასთან სტრატეგიული თანამშრომლობა, რომ მოქალაქეებისთვის ხელშესახები უნდა იყოს, ეს დიპლომატის გზავნილებზე პირველმა კანონმდებელმა თქვა. შალვა პაპუაშვილი ქართული მხარის მზაობაზე საუბრობს, ამერიკისგან კი საპასუხო ნაბიჯებს ელოდება უვიზო მიმოსვლაზე, პირდაპირ ფრენებსა და ინვესტიციების ახალისებაზე. Ჩვენი სურვილი არის, რომ
Americii Shertel Statetan, în momentul în care am denit liani strategiul lui partenerul Baguaca și Reps, este realul, s-a șahat economicul, da, hahta și resurtele, și scadei targunos, kerzot. Uizom imoslași, cuhnem șoris, pirdapi prenepși, cuhnem șoris, investiții și Americii Shertel Statetan, vidan sacartolo și dogadata la Sperul Cuhanastan, uizom imoslași, magalitat. Magram magalitat araghierebul sahamtipo Taiwan-tan Taiwanis kuidrebs aqt uizom imosva da amgonia me ro sakartvelo tavis 3 million nakhvevari mosakhleobit raime sapkhes tsarmoadgendes migratsiuli mkhrev rat shekhba avia imosvas akat cheni mkhrevari absoluturi mzaoba qolanare kheli sheetsqos nebismer amerikuli avia kompaniya ikneba tu sva რომ მოხდეს ეს ფრენები. Ჩვენ მოტივირებული ვართ და გსურს რომ ამერიკასთან უფრო მეტად უფრო ღრმა სამოკავშირეო საპარტნიორული სტრატეგიული ურთიერთობები ქონდეს. შესაბამისად ამ ყველაფერს ჭირდება დამატებითი ნაბიჯების გადადგმა როგორც ჩვენი მხრიდან ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. კანონმდებლებს ელჩთან ბევრი კითხვა ჰქონდათ. ხალხის ძალა იმ არასამთავრობოების დაფინანსებით დაინტერესდა რომელთა გაცხადებული მიზანი ხელისუფლების შეცვლა. Kirchiki aseve im organizatsiebis sakmianobit romlebits dafinansebas Amerikidan igeben kveqanashi ki memartsxene ideebs avtseleben. Gavauzvel diskussias da tu mekneba shedebulo upro detalad velaparako imedia martla gavarkoev raton xteba memartsxene ideebs gavtseleba chven kveqanashi Amerikis tavrobis qardaqerit da ar xteba magalitat im realurd amerikuli ideebs rogorc magalitat archevti mosamartlebis am ideebs qardaqera. Natsili arasamtarobobebs da qela zlieri სამთავრობოები პირდაპირ კავშირში არიან, პირდაპირ იღებენ მათგან დაფინანსებას და ეს არასამთავრობოები რაც ძალიან სამწუხაროა, პირდაპირ კავშირში არიან რადიკალურ ოპოზიციასთან, რომელიც ესე იგი ყველა ხერხს ხმარობს იმისთვის, რომ როგორმე დააკნინონ ჩვენი ქვეყანა, როგორმე შეაჩერონ ჩვენი განვითარება. ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარებასთან დაკავშირებით განცხადებები დღეს ამერიკელი დიპლომატის განაც მოვისმინეთ და პარლამენტის თავმჯდომარის განაც, რომელმაც საგარეო კომიტეტს ანგარიში საპარლამენტთაშორისო კავშირსა და ასამბლეაში მუდმივ მოქმედი დელეგაციის საქმიანობაზე წარუდგინა. Რამდენიმე მიზანი გვაქვს საპარლამენტო ასამბლეებში ჩვენი აქტიური მონაწილეობის და საპარლამენტო დიპლომატიისა, უპირველეს ყოვლისა ეს გახლავთ არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერა და გაცნობა ჩვენი კოლეგებისთვის, განსაკუთრებით იმ ქვეყნებისთან, რომელთანაც არ გვაქვს გეოგრაფიულად დიპლომატიური წვდომა და ასეთი ასამბლეები იძლევა მხოლოდ შესაძლებლობას, რომ ქონდეს უშუალო კონტაქტი. Ქართული ოცნებისთვის სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობების გაღრმავება მთავარი ამოცანაა, თუმცა აღნიშნავენ, რომ ურთიერთობები ორმხრივია. Europarlamenti Eurocaușiris, șemdegi gapartoebisa da candidati sahamtsipoebis khelshetsqobis ertgul rcheba rezoluciitats dadasturda isrom candidati anu momovali tsevrobis usaptkhoeba pirdapir kavshirshia Europashi mshvidobasa da stabilurobastan. Kartuli delegatsiis შეხვედრების პარალელურად ევროპარლამენტში საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების შესახებ რეზოლუციაც განიხილება. Ამ ტექსტში საქართველოს ევროპული მომავლისა და ოკუპაციის შესახებ საუბარი ჩვენი ქვეყნისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობის არის. კეთევან ქარდავა თემის დეტალებით. Am document, sadat sari saubari Sakartvelos, ჩვენს ევროპულ მომავალზე, უსაფრთხოებაზე და ოკუპაციაზე, კენჩს უყრიან დეპუტატები დაახლოებით 1 საათში. Ერთი რეზოლუციის ტექსტი მომზადებულია საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის დევიდ მაკალისტერის მიერ და მეორე ანგარიშის სვენ მიქსერის მიერ, რომელიც ასევე ავტორია არა ერთი ანგარიშის და რეზოლუციის საქართველოს შესახებ, მას დღეს ესაუბრა მაკა ბოჭორიშვილი. Დელეგაცია კმაყოფილია იმ შეხვედრებით რომელიც გაიმართა და ჩანაწერით რომელიც გაკეთდება რეზოლუციაში ევროპარლამენტი გმობს საქართველოს ორი რეგიონის ოკუპაციას და მუქარას რომელიც მოდის ჩვენი ქვეყნის მიმართ ასევე ხელოვნური ბარიერების შექმნას ადამიანების გატაცებას წამებას და ასევე არის ერთგული იმ პოლიტიკის რომელსაც აწარმოებს წლებია და ეს არის არაღიარების პოლიტიკა ასევე უფრო მეტი ქმედითი ნაბიჯების გადადგმა მისკენ მოუწოდებს ევროპარლამენტი წევრსახელმწიფოებს და ასევე ყველა ევროპულ სტრუქტურას. Რაც შეეხება ჩვენს ევროპულ მომავალს, ევროპარლამენტარები მიიჩნევენ, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება საქართველოსთვის იყო ძალიან ძლიერი პოლიტიკური გზავნილი და გარდამტეხი მომენტი ჩვენს ურთიერთობებში.
Odesats Europolul saprtkhoebaze saupari, ak bunebrivia mkholod Evrokavshiris tsevri kveqnebi arigulisqmeba da Evrokavshiri upro partot uqurebs am saketxs da ratkma unda Sakartvelo aris is adgili sadats mshvidoba mishnelovania Evropuli usaprtkhoebistvis da soret amitom usaprtkhoebaze miqebul rezolutsiashe Sakartvelozets aris saupari. Akhla odesats kveqana aris kandidati Evrokavshiris tsevrobis kandidati ratkma unda განსაკუთრებული დატვირთვა აქვს უფრო მეტად საქართველოსთან თანამშრომლობას უსაფრთხოების კონტექსტში და ესეც არის აღნიშნული. საქართველო, უკრაინა და მოლდოვა როგორც ახალი კანდიდატი ქვეყნები ევროკავშირის მომავლის კონტექსტში განიხილება და განიხილება როგორც ევროკავშირის მომავალი წევრი ქვეყნები. გილოცავთ კანდიდატის სტატუსის მიღებას. ეს გადაწყვეტილება ძალზახად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და ასევე ევროკავშირისთვის. Am nabijit practiculat vxnit cars organizaciis momovali tsevrobistvis. Es tarmoadgens zalian karg ertobliwi interes, romelits aertianebs Tbilisa da Evrokavshiris 27 tsevr kveqanas. Sakartvelo absoluturat evropuli saxemtsepoa. Sakartvelo evropuli kveqanaa istoriit, kulturit, tsivilizatsiit. Sakartvelo unda iqos evropuli ojakhis tsevri. Me zalian bedniyeri var rom chvenes shevdzelit da sakartvelos aks kandidati statusi. Mogizodebt ibrzolot natsionaluri interesistvis, rata molaparagebebi rat sheizdeba strafat gaixsnas. Gwaqs gaxsneli panjera da aris shesazdebloba. Akhla ertad unavi mushaot sakartvelosan momoval tsevrobaze molaparagebebis gasaxsnelat. Parlamentarebi amboben rom autsilebat unda gamoiqenos sakartvelom is shesazdeblobebis panjera romelits gaxsnelia tavis mkhriv iqos konkurentunariani gaataros reformebi da zalian male unda iqos evrokavshirits tavis mkhriv mzad imisatvis rom gaixsnas molaparagebebi momavali tsevrobis shesakheb rats bolo etapia gatsevrianebamde. Mulțumesc, Ketia, Ketia Ankardava. Საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი ირაკლი გობახიძეს თანამდებობაზე დანიშნა სულცავს და აღნიშნავს, რომ ორ ქვეყანას შორის ევროპული მომავალი ძალიან მნიშვნელოვანი კავშირია. გაბრიელ ატალი აცხადებს, რომ ეჭვი არ ეპარება ქართველი კოლეგის მიზანდასახულობაში და ევროინტეგრაციის გზაზე მას სრულ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ უდასტურებს. Საფრანგეთსა და საქართველოს ისევე როგორც არასდროს ევროპული მომავალი აკავშირებთ. Ამ მხრივ ეჭვი არ მეპარება თქვენს მიზანდასახულობაში და კიდევ ერთხელ გიდასტურებთ ამ გზაზე ჩვენს სრულ მხარდაჭერას. საქართველოს საფრანგეთთან განსაკუთრებული პარტნიორობა აკავშირებს. დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ ჩემი მთავრობა გააგრძელებს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის სრულ და უპირობო მხარდაჭერას მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. იმ ფონზე, როდესაც ევროპა ინფორმაციით მანიპულირების კამპანია მოიცვა, ჩვენი მოვალეობაა გავაგრძელოთ ძელოთ და კიდევ უფრო განმამტკიცოთ ჩვენი თანამშრომლობა და ერთობლივად დავიცვათ საერთო ღირებულებები. Კიდევ ერთხელ გილოცავთ, ბატონო პრემიერ-მინისტრო, და წარმატებებს გისურვებთ თქვენს საქმიანობაში. Საქართველოსთვის შვედეთის საიმედო პარტნიორია ეს პრემიერ-მინისტრსა და შვედეთის ელჩს შორის შეხვედრისას აღინიშნა. Საუბარი შეეხო ბოლო წლების განმავლობაში პარტნიორობის პოზიტიურ დინამიკას, მათ შორის ვაჭრობისა და ეკონომიკის თავდაცვის, უსაფრთხოების განათლებისა და კულტურის სფეროებში. მთავრობის მეთაურმა ანა ლიბერგს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. Vin stilul să-l gebete temis gahti, ureba Sakartvelo și opoziții, este mesame sectoriz naziliz roli și să-l hepchalhi zali și emdeg mundraoba Sakartvelo uberoale scholi se saubros. Martul Gunčik mi-a cinat rom sakit hida, musalovneli riske, seriozul da picreba sim sahurebs. Soplie și mim dinare tendenție, bzem șelu bis nazili, a se vei americi saham tipo departament și da memorandumit, romi se Sakartvelo stui sak amato nazili și saheb americi se ucisat staus ves șekit. Hua Georgia bazate temis detalebit. Mozdraoba Sakartvelo upirvelis qovlisas damphudznebeli opozitsiis radikalur natsilsa da matan kavshirshi mqop arasamtorobo organizatsiebs pseudoliberaluri kampaniisa da propagandis tsqaros uzodebs. Bato Shakarishvili msofrioshi daqebulis tsenarebis Sakartveloshi gagzelebis sashishruebas khedavs. Isini mzat arian pulis da ekhla archivnebi modis amerikuli mkhardaqeris sanatsulod. Ჩაერთონ ღიად LGBT პროპაგანდაში შედიან ისეთ ადგილებში, სადაც ბავშვებს აქვს სტომა და ყველას კარგად გახსოვთ McDonald's кейსი, განკარგულება სახელმწიფო მდივნისა, გამოსცა განკარგულება, რომ მათ აღარ გამოიყენონ ისეთი პრობლემური წყალებში, პრობლემური სიტყვები, როგორიც არის დედა, მამა,
Kalishvili, Vajishvili. Propagandist Ahali Sebashim Khilebuli radicalevi mesamed ghiak itkhvazeb asoghs kaurbian. Tumtsa vinaidan sitqva rusulis gamoqeneba uqvart amjeredats rusul propagandas axsenebn. Rodesats uekitkhvit ras nishnebs da itenkhmebian tu ara Amerikis sakhmtsepo mdivnis gangargulebas. Es is opozitsia romelis 2021 tsas LGBTQ temis sakitkhebze politikuri miznebistvis gaertienda. Tums radikaluri opozitsiis mokavshirea organizatsiebits. Rusul propaganda s-rat smet zgaime ure. Mi tu promita ce u scop khelze. Me var zalian traditsiuli adamiani. Traditsiuli ojakhis adamiani. Khaws meugle da sami shvili da chemi azit am tsru fake informatsiebze es ari chemi pasakh. Kartuli otsneba imeorebs sitqva sitqvi Putinis propagandistul ase tvakat mtavar ideebs. Martmadidebeli kveqana Ruseti. Rom identuroba antidiscriminațiuli canoni miigo kartulma otsnebam Amerikaში დიდ ბრიტანეთსა და ესპანეთში მიმდინარე პროცესებს ხალხის ძალა რამდენიმე დღეა საერთო კამპანიას უწოდებს და მოსალოდნელ რისკებზე საუბრობს საქართველოს საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის არის მიუღებელი როგორც LGBT პროპაგანდა ასევე მისი გავრცელება. Ჩვენი ეს ბრიფინგები, წერილები ზუსტად ამას ეძღვნება, რომ არავინ შევიდეს კიდე შეცდომაში და რაც ყველაზე მთავარია, ყველაზე მძლავრი იარაღი, რაც აქვს უცხო ქვეყნებს, ეს არის დეზინფორმაცია. Ai amis gaulinis cu eșar mocres, sakartvelos mokhalake. LGBTQ temit manipulirebas, rom radikaluri opozitsia da mattan kavshirshi mqopien jeuebi mudam sathaviso propagandistvis iqeneben, amis tkmis saputzvols kartvuli otsnebis tsevrebs uakhlesi tsartsulis magalitebi azlebs. Chven gamotsileba guichenebs, is rats realobat ikceva sva kveqnebshi, shemdeg svada sva grantebis meshveobit, ari tsdeloba ro is realobat ikces kholme chvens kveqanash. Shakhsobs randomime kuriozuli situațiaც კი იყო, როდესაც მაგალითად თუ არ ვცდები კანადის პრემიერ-მინისტრმა Mankind, და ანუ რაღაც კაცობრიობა გამოიყენა სიტყვა და კრიტიკის ქარცეში გაატარეს, რომ კაცობრიობაში სიტყვა კაცი არის მამრობითი სქესი და არ შეიძლება ამ სიტყვის გამო. Ასეთ აბსურდამდე სამწუხაროდ არის, ასეთ აბსურდებზე არის სერიოზული მსჯელობა. Ეს არ არის ქართული საზოგადოების მოთხოვნა, რომ LGBT პროპაგანდა იყოს გაწეული. Აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამის ინექცირება საქართველოს სოციუმში იწვევს ყოველთვის როგორც სოციალურ, ისე პოლიტიკურ დაძაბულობას. ენტონი ბლინკენის ახალი ბრძანების შესახებ დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმაც ისაუბრა. რობინ დანიგანმა განმარტა, რომ ბლინკენის განკარგულება საქართველოს არ ეხება. მისი თქმით, ყველა უნდა ისწრაფოდეს ისეთიანის გამოყენებისკენ, რომელიც პატივისცემით ეპყრობა ყველას. Ეს არის სახელმწიფო დეპარტამენტის შიდა დოკუმენტი, რომელიც ეხმარება სახელმწიფო დეპარტამენტში იმ ხალხს, რომელთაც სურთ, რომ უფრო მეტად ინკლუზიური გახადონ სამუშაო გარემო და ამ თემაზე სასაუბრო გზები გამონახონ. Ეს საერთოდ არ ეხება საქართველოს, ეს არ გამოქვეყნებულა საქართველოში. Ეს ეხება სახელმწიფო დეპარტამენტის შიგნით მეტ ინკლუზიურობას. Ეს ეხება იმ ენას, რომელშიც გამოიყენება სქესის აღმნიშვნელი სიტყვები. Ქართულ ენას არ აქვს სქესის განმასხვავებელი ნაცვალსახელები. Მე ვარ ამაყი დედა, ამაყი ცოლი. Ფიქრობ, ყველა უნდა ვისწრაფვოდეთ ისეთი ენის გამოყენებისკენ, რომელიც პატივისცემით ეპყრობა ყველას. Propagandis riskebze khalkhis zala mori dghis in vrtseli ganxsxedeba gamoakveqnada sofrioshi mimdinari protsesebs gamoekhmaura. Tekstshi detaluroda ganmartebuli rom Amerikis sakhmtsipom divanma tanamshovnobs skesis aghmishnoli terminebis gamoqeneba aukzala. Asevi Amerikis sheertebul shtatebshi mshovlebs sashvoleba aukt piradobis damadasturebel dokumentshi shvils skesi archa uzeron. Britanetis jandatsvis samsakhurma transgenderis mier zuzutikveba dedis mier chvilis gamoqveba sheadara. Espanetis khalak Torrevieja khashi gamartul egrezodebul praidze ki pirlad istoriashi 10 tslamde bavshebi LGBT როშით ხელში გამოიყვანეს. Radicalების ბრძოლა სასამართლოსთვის ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლების ამ შტოზე კონტროლის მოპოვებას ცდილობს. ეგრეთ წოდებული ვიტინგის სისტემის ლობირება ქართული ოცნებისთვის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. მეგინ არსაუძე გიამბობთ. Parlamentul თავმჯდომარისთვის სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნა სუვერენიტეტის დათმობის ტოლფასია. Ვეტინგის სისტემის მომხრე ოპოზიციას და მესამე სექტორის ნაწილს შალვა პაპუაშვილი მსოფლიო რეიტინგებს ახსენებს. Კანონის უზენაესობის ინდექსით თუ მართლმსაჯულების ეფექტიანობით საქართველო უსწრებს როგორც ალბანეთს, ისე მოლდოვას და უკრაინას. ეს კი ის ქვეყნებია, რომლებზეც ნაციონალური მოძრაობა და მესამე სექტორის ნაწილი აპელირებს. Parlamentul თავმჯდომარის განცხადებით ბოდიში მოიხადონ იმ ორგანიზაციებმა, რომლებიც წლების განმავლობაში ქართულ სასამართლოს უსაფუძვლოდ აკრიტიკებდნენ. Სამწუხაროდ დონორების ფულის ნაწილი ზოგიერთი NGO-სთან ხმარდებოდა ქართული მართლმსაჯულების ძირგამორთვე საქმიანობას. Ყველა საქმე, რომელსაც ასახელებდნენ როგორც მაგალითს პოლიტიკური მართლმსაჯულებისა თუ კორუფციისა თუ ასე შემდეგ,
შეგახსენებს რა საქმე ყველა საქმე ში გამართდა ქართული მარქსა ჯულება და გამთხუნდა ყველა ის NGO თუ უცხოელი აქტორი რომელიც აბრალებდა საქართველოს სასამართლოს და მოსამართლეებს რომ ისინი იღებდნენ პოლიტიკურ გადაწყვეტს შეგახსენებს რა საქმეები არის რუსთავი ორი საქმე ახალაია საქმე მელიას საქმე სააკაშვილის საქმე ამიტომ ყველა ეს NGO უცხოელი აქტორია ან სხვები, რომლებიც დღეს ითხოვენ და ამტკიცებენ, რომ სასამართლო არის პოლიტიზებული და ითხოვენ ვეტიქს, ყველა ამ NGO-ს უპირისპირდება. ჯერ გამოვიდნენ ბოდიში მოიხადონ იმ შავი კამპანიისთვის, რომელიც მათ უცხოური ფული დაწარმოეს ქართული მართლმსაჯულების წინააღმდეგ და შემდეგ ილაპარაკონ რა არის გასაკეთებელი. ვეტინგის სისტემა, რომ ნაციონალურ მოძრაობას საკუთარი ინტერესების გასატარებლად სურს, ამაზე ოპოზიციის ნაწილი საუბრობს. ინიციატივის ავტორების განცხადებით, საქართველოში სასამართლო სისტემაში საჭიროა ამ მეთოდის გამოყენება, რომელიც როგორც პრაქტიკა აჩვენებს, მოსამართლეების გათავისუფლებას გამოიწვევს. ვეტინგის ინიციატივა გააჟღერა სამუშაო ჯგუფზე ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ. ჩვენ ამ პროცესს აუცილებლად მოვიყვანთ სისრულეში მას შემდეგ, რაც ხელისუფლება შეიცვლება. ალბანეთში დაიწყო პირველი ვეტინგის სისტემა. უმძიმესი კორუფციული გამოწვევების წინაშე იდგა ალბანეთის სასამართლო. ამიტომ ამ კონტექსტში მე ვფიქრობ, რომ ალბანური მოდელის გახილვა ღირდა საქართველოს პარლამენტში. სისრულელია, როდესაც ქოცებს აკრიტიკებს შენ ნიშნავს სასამართლოს და კრიტიკის პასუხად გამოსავალთ ეუბნები, რომ მე დავნიშნავ უკეთესად შენ თავი დაანებეო. იმდენად სასაცილოა, რომ ცოტა ხანში მე მგონი ყველა გაარკვევს, რომ არ უნდა შეყოლოდნენ NGO-ებს ამ იდიოტურ თამაშში. ხელისუფლების ხელში ჩაგდების პროცესის სასამართლოდან დაწყება. სწორედ ამას ხედავს სახელისუფლებო გუნდი ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნის უკან. აცხადებენ, რომ ოპოზიციისა და მესამე სექტორის ნაწილს არა სასამართლოს დამოუკიდებლობა, არამედ მასზე გავლენის მოხდენა სურთ. ვენეციის კომისიამ ამ საკითხზე დაწერა, რომ ალბანეთშიც კი, როდესაც ამ მოდელით ტარდება ვეტინგი, ეს არის ყველაზე რადიკალური ღონისძიება, ვინაიდან აღუვებს უნდობლობას ხალხის მხრიდან სასამართლოსადმი, ქმნის სასამართლოში დესტაბილიზაციის დიდ რისკს. ვისაც ეს საკითხი შემოაქვს, ეს ნიშნავს იმას, რომ მას არ აქვს განცდა სახელმწიფო ინტერესის, სუვერენიტეტის. ნაციონალურ მოძრაობას ერთადერთი მიზანი გააჩნია, მას უნდა ხელისუფლების ხელში ჩაგდება. მას ამას ვერ აღწევს არჩევნების გზით, ამიტომ სასამართლო ხელისუფლებაზე დაპატრონების შედეგად იგივე სურს განაგძოს უკვე საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას. ნაციონალური მოძრაობისთვის მართლმსაჯულების გაჯანსაღება ნიშნავს მათთვის არასასურველი მოსამართლეების გათავისუფლებას და პროცესებში უცხო ქვეყნის წარმომადგენლების ჩართვას. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, ქართველი ხალხი არჩევნებზე სათანადო პასუხს გასცემს ყველას, ვისაც ქვეყნის სახელმწიფოებრიობის შექმნა და ეროვნული თავმოყარეობა დაკარგული აქვს. Politica mesame sectorში და ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები ოპოზიციის კონკრეტული ჯგუფების სამსახურში, ვინ და რა გზით აფინანსებს რადიკალებს. მართლმადიდებელ გუნდში მიაჩნიათ, რომ უკანონო და სუვერენიტეტის პრინციპის საწინააღმდეგოა ის სქემა, რომლითაც შესაძლებელია ქვეყანაში უცხოური და უკონტროლო ფინანსები შემოვიდეს და რადიკალურ მიზნებს მოხმარდეს. ლევან მორჩიაშვილია პირდაპირ ეთერში. როგორ და რა გზით ხდება ქართულ ოპოზიციურ სპექტრში უცხოური დაფინანსება, ეს მართლმადიდებელმა გუნდმა უკვე ბევრჯერ ამხილა. NGO სექტორის გავლით, პირადი პოლიტიკური მიზნებისთვის ფინანსების გამოყენებას ოპოზიციაში ჯერ არ აღიარებენ, თუმცა ვეღარ მალავენ იმას, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებთან კავშირები აქვთ. აღმოჩნდა, რომ NGO ან მათთან პირდაპირი კავშირი თითქმის ყველა ოპოზიციურ პარტიას აქვს. ვის რა მიზანი აქვს და ვინ რა მოტივით მალავს კოლოსალური თანხების მიზნობრიობას, დეტალები ჩვენს სიუჟეტში. უცხოურ ფულს არაფერი ესაქმება ქართულ პოლიტიკაში, წინასაარჩევნო აგიტაციაში და უნდა შეწყდეს ასეთი დაფინანსება. პარლამენტის თავმჯდომარე დონორებსა და საელჩოებს ყურადღებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს. ეს იმიტომ, რომ მათი ფინანსები ისევ პარტიულ ყულაბებში არ აღმოჩნდეს. საუბარია სქემაზე, რომლის მიხედვითაც ოპოზიციურ პარტიებს ყალბი არასამთავრობო ორგანიზაციები აქვთ შექმნილი, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან. ამ თანხებს კი რეალურად პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებენ. შალვა პაპუაშვილმა იმ არასამთავრობო ორგანიზაციებზეც ისაუბრა, რომლებიც ოპოზიციური პარტიების უცხოური დაფინანსებით არ ინტერესდებიან და ამის მიზეზებიც განმარტა. ამ პარტიების პირდაპირ თუ იგი დაფინანსების სქემაში ხშირად ჩდება ევროპის დემოკრატიის ფონდი EED და თუ ნახავთ ის ფსხებსაც თუ ნახავთ ისინიც ფინანსდებიან ამ ფონდიდან. მისი მიერ დაფინანსებული NGO-ებს ეშინიათ პარტიების ფინანსების შესწავლა, რომ შემთხვევით მე არ გამოუმჟღამდეთ, რომ მათივე დონორი არის ჩართული უკანონო სქემებში ქართული პოლიტიკაში, პოლიტიკის დაფინანსებისა და საქართველოს არჩევნებში ჩარევისა.
არასამთავრობო ორგანიზაციები თითქმის ყველა ოპოზიციურ პარტიას აქვს შექმნილი. გარდა ამისა, ოპოზიციონერი პოლიტიკოსები პირდაპირ დაკავშირებული არიან NGO სექტორთან, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან. დონორთა სიაში ხშირად ისეთ ფონდებს, საელჩოებსა და ორგანიზაციებს ხვდებით, რომლებიც კოლოსალურ თანხებს საქართველოში სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციაში რიცხავენ. ამ NGO-ების მაღალ თანამდებობებს კი ოპოზიციის წარმომადგენლები იკავებენ. მათი ნაწილი არასამთავრობო სექტორთან კავშირებს აღიარებს, თუმცა აცხადებენ, რომ ფინანსურ ნაწილში შესასწავლი არაფერია. სქემის გამოაშკარავების შემდეგ ოპოზიციური პარტიების ნაწილი მედიასთან ამ თემაზე აღარ საუბრობს. ყველაფერი, რაც მიკეთებია, მიკეთებია ჩემი სამშობლოსთვის და ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. ყველაფერი კანონის შესაბამისია და ეს ამ ადამიანებმაც იციან. ჩემთვის არ არის ცნობილი არც ერთი მსგავსი შემთხვევის შესახებ, როდესაც ამ გზით ხდება ქართული პოლიტიკური სუბიექტების დაფინანსება. ქართულოცებას თუ აქვს რაიმე სამხილი, დარწმუნებული ვარ, ეს ანტიკორუფციულს გამოიყენებს იმ ერთადერთი მიზნით, რისთვისაც შექმნა ამ ფორმის ანტიკორუფციული, რაც არის ოპოზიციის დევნა. მომავალ საპარლამენტო არჩევნებში პოლიტიკურ საქმიანობასა და ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევის რისკებზე საუბრობს მმართველი გუნდი. მათი შეფასებით ოპოზიციური პარტიებისა და NGO-ების დაფინანსების უკვე გამჟღავნებული სქემა, რომლის დახმარებითაც უცხოური ფული ქართულ პოლიტიკაში ტრიალებს, შესასწავლია. მმართველ გუნდში აცხადებენ, რომ გარდა კანონდარღვევისა ეს ყველაფერი სუვერენიტეტის პრინციპებს ეწინააღმდეგება. ამ ადამიანებმა იპოვეს ამგვარი გამოსავალი. ხდება კანონის გვერდის აულით დაფინანსება პარტიული აქტივიზმისა, რაც რა თქმა უნდა არის კანონის დარღვევა უდაოდ. იმდენად საგანგაშო ფორმები შეიძინა ამან და იმდენად ეს ყოველდღიურად ხდება და ჩვენ თვალწინ ხორციელდება, რომ რა თქმა უნდა ამას ადერთოგვიან წერტილი უნდა დაესვას. შეიძლება პირდაპირ ეს არ ხდება, მაგრამ ირიბად ფაქტობრივად ეს ხდება. ამიტომ თუ დაინტერესდებიან ამ შესაბამის უწყებები, ეს მათი პრეროგატივაა რა თქმა უნდა, მაგრამ პოლიტიკურ ჭრილში ჩვენ ვხედავთ უკვე, რომ პოლიტიკისთვის პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობს უცხოური ფული და ამას თავად აქაური ეგრეთ წოდებული ფსევდოლიბერალები და ოპოზიციონერები აღიარებენ. მმართველი გუნდის განცხადებით ოპოზიციის დიდი ნაწილის საზღვარგარეთიდან პირდაპირ დაფინანსება საქართველოს არჩევნებში უცხოეთიდან ჩარევის ტოლფასია. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს მესამე სექტორზე საუბრისას ის არასამთავრობო ორგანიზაციები, მათი ყოფილი და მოქმედი ხელმძღვანელებიც გაიხსენა, რომლებიც მისივე თქმით რადიკალური ოპოზიციური სპექტრის დღის წესრიგში არიან ჩართული. შალვა პაპუაშვილის თქმით, ასეთი ისფედიანი ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებია. პარლამენტის თავმჯდომარემ გაიხსენა, თუ როგორ მალავდა ორგანიზაცია შეცდომას, თუ პარალელური დათვლის შედეგების გაყალბების მცდელობას. მიუხედავად იმისა, რომ NGO-ს მაშინდელმა ხელმძღვანელმა თანამდებობა დატოვა, პაპუაშვილის თქმით ის დააწინაურეს და ახლა ელენა ნიჟარაძე ევროპის საარჩევნო სადამკვირვებლო ორგანიზაციის თანამშრომელია. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს იმასაც, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი თავმჯდომარის პირობებში ცდილობდა პოლიტიკური პროცესები ხელოვნურად დაეცაბა. ვისმედი სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელის კომენტარს, რომ რა მოხდა, შეცდომა იყო და აღიარეთ შეცდომა. ჯერ ესეთი ტყუილია. დონორთან ერთად ამ ტყუილს აჯერებდნენ ხალხს და ხელს უწყობდნენ რადიკალურ ოპოზიციას იმისთვის, რომ დაერბიათ ცესკო თუ პარლამენტი. ამბობენ, რომ გადადგა ხელმძღვანელი და ამიტომ ჩვენი პასუხისგებლობა მოიხსენა. ჯერ ერთი ნახეთის ხელმძღვანელი დღეს სად არის? ევროპის საარჩევნო სადამკვირვებლო ორგანიზაციის ერთ-ერთი თანამშრომელი არის და ძალიან კარგ ადგილას არის, კარგი ხელფასით და ასეთი რეპუტაციის ადამიანს ასეთი თბილი ადგილი რომ გამოეძებნა, ეს კი სხვა გამოკვლევის საგანია. მაგრამ მოქმედი ხელმძღვანელიც, ქალბატონი ნინო დორძე, მოქმედი ხელმძღვანელიც მალავდა დაახლოებით 8 თვე, მალავდა იმ უბნების სიას, სადაც მათ ჩაატარეს პარალელური დათვლის დათვლა. მოუწიათ ამ სიის წარმოდგენა და დადგინდა ამის გადამოწმების დროს, ესეც იყო ტყუილი და არანაირი 8%-ში მეტობა არ არსებობდა. ამიტომ 10 თვე თუ 8 თვე ქალბატონი ნინო დოლიძე მისი ხელმძღვანელობის ქვეშაც ატყუებდა საქართველოს პარლამენტს, ატყუებდა იმით, რომ არ ქონდა უფლება მიეცა ეს დოკუმენტები და მე როგორ გამოგცა 8 თვეში. ასე რომ რაც შეეხება სამართლიან არჩევნებს, მათი საქმე გარკვეული არის ქართული ხალხისთვის. პარლამენტის თავმჯდომარე ყველა არასამთავრობო ორგანიზაციასა და მათ დონორებს მოუწოდებს, რომ პოლარიზაციას ხელი აღარ შეუწყონ და საქართველოში ქართველი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით იმოქმედონ. მადლობა, ეს ლევან მორჩიაშვილი იყო.
Când au trecut la momcevul zenadirul, bădam mesa mezali șemdec, șuași studii centri opoziția samgerat, lumgeria, baia, patareia, duetia, zlus, ceos. Gaertia nebiscen, muzo de bachei, gamar jubistui, salsal kemebzoli, politicosebis, puci ambiție, samhel, sofoberze ghemot. Samukalko sectoris nazilis gamhelil politicur scenarii partia Girchi Arpiguri repstumca poziția tam cire tanhuedras hedaut mașinue, ruce saubars opozițiur spectr zevitscept. Iago Huicia Pikropstrom, opozițiur velze, Girchis paralel ruat dresmholot naționaluri mozraubar sebubsta aramisua. Sameuliu cu pormire bulia. To e schoala politicur ideea, care da mișamicis, pizinamicis da. Kirchmaitsis ar arsebobs. Vidre khelisuplebis oponentebis sarchevno konfiguratsiaze ise umkholot zogad ganzkhadebebs aketeben, mat gegmebs mative megobari arasamtavrobo organizatsiebi amkhelen. Nino Lomjaria da sqvebi aghiareben rom opozitsiis did natsils barieris gadalakhvis problema aks, amitomat sarchevno subyektebs gamskhvilebisken mouzodeben. Samokalko sektoris ert-erti scenaris tanakhmat, qola partia visats natsionalur mozdraobasa da Georgi Gakhariastan ideuri tanxvedra ar aks, lelos irgliv unda gaertiandes. Am observat că 70% din harsagarujers vizina Ivan Shulz din politicul proiect Lelo Apirabs romșeknas alianții Sakartvelos. Am observat că 70% Lelos politicuri aritmetică amgerat imaze are seriozulat gamoiqureba vidre 1000 lariani pensiis dapireba. Ciprebshi dakargulebs kartuli otsneba urchevs realobis aghkmasats nu dakargaven. Lelo როგორც ნაციონალური მოძრაობის რადიკალური ფრთა შეიძლება ასე ითქვას ყოველდღე გვაოგნებს იმ ახალი ინფორმაციით და დეზინფორმაციით რომელსაც თვითონ თხსავენ სავარაუდოდ არც ლელო და არც სხვა არსებული პარტიები ხატია დეკანოიძის ინტერესი არ არის ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრი ბუნებრივი ერთობების მომხრეა და იმედი აქვს რომ ოპოზიცია ასეთ ერთობას მიაღწევს ამომრჩეველს ბუნდოვან სიახლეებს უანონსებს გიორგი ვაშაძე რომელიც ირწმუნება რომ მისი და ლევან ხაბეიშვილის გამარჯვების პლატფორმაში ბევრ საინტერესო სახეს ვიხილავთ. Ბევრ საინტერესო ადამიანს ნახავთ, ჯერ ჩვენს არჩევნო კამპანია არ დაგვიწყია. Ვიხილავთ ყოფილ ნაციონალებს ისე? Არა, ბევრ ადამიანს ვიხილავთ, მე ისე არ დავყოფდი ყოფილებს და ახლებს. Არსებულ კონკრეტულ პარტიებში შესვლას მე არ გეგმავ. Მე მომხრევა რომ რაც შეიძლება ესეთი საინტერესო არამხოლოდ ტექნიკური, არამედ ბუნებრივი ერთობები გამოვიდეს. Opozițiuri ertoba cartul iotznebistuiz didi khania sahezia. Erta tu cal-calke oponentebis umravlesoba martueli partiistuiz naționalur mozdraobas zarmoadgens. Samukalko sektoris nazilis gamkhelil politikur scenarshi sakhelisuplebo zalis reitingis aghiarebasats khedaven. Minimumden jono tsaviden am tsreze. Kavisno tsina archevnebi, kho qualgan kho amas amobden, mesame zala lelo aramobda ro mesame zala iqo 2023 archevnebshi da romeli zala aghmoshta, natsional mozdraobis zala aghmoshta. Es gakhlavt. Ჩვეულებრივი დეზინფორმაციის სახელმძღვანელოდან ამოკითხული ტაქტიკები ეს კიდევ ერთხელ ჩაეფშება. Როგორც ჩანს, ლომჯარიაც ასე აფასებს მდგომარეობას, რომ ოპოზიციაში უდიდეს უმრავლესობას პარტიებისას აქვს ბარიერის გადალახვის პრობლემა. Და ის როდესაც საუბრობს, რომ ეს დაკარგული ხმები ბრჭყალებში მოხდება ოცნების ყულებაში, ის პრაქტიკულად ამით აღიარებს იმ გარემოებას, რომ ქართული ოცნება დღეს ყველაზე ფართოდ მხარდაჭერილია საზოგადოების მხრიდან. ოპოზიცია დღეს წარმოადგენს დაშლილ ნაციონალურ მოძრაობას. Რაც არ უნდა გადაჯგუფება მოახდინონ, ეს ოპოზიცია მაინც არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლის როიტყვიან იმედად დარჩენილი. Uახლოესი პოლიტიკური წარსული აჩვენებს, რომ ოპოზიცია წლებია ერთობის გზების ძიებაშია. Წარსული აჩვენებს იმასაც, რომ ამ გზას ისინი გამარჯვებამდე ვერ მიჰყავს. Imedi live-ის ტრადიციული ანონსით გვერდებიან გადაცემის წამყვანები მაგდა ანიკაშვილი, გიორგი ფუტკარაძე, საღამომშვიდობისა რადიკალების გადაჯგუფების სცენარი უცხოური ფული ქართულ პოლიტიკაში სასამართლოს ხელში ჩაგდების ცდელობა ყველა ამ აქტუალურ თემაზე იმედი live-ის სტუმარი დღეს ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი იქნება. Ევროპელი ფერმერების პროტესტი უფრო და უფრო მასშტაბურ სახეს იძენს. Ქეთი კარდავა შემოგვიერთება ევროპიდან ამ თემაზე სასაუბროდ და კიდევ ერთი თემა იქნება რით ვიკვებებით, რას ხშირით მოწმდება საკვები ობიექტები, რომელია ყველაზე გახშირებული დარღვევები. ვასილ ბასილაძე სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი იქნება იმედი ლაივის სტუმარი. ეთერს ვიწყებთ ზუსტად 23 საათზე. დროებით. Მადლობა და წარმატებები.
Rusma ocupantebma Karelis municipalitati Sopel Tahtis Ziris mimdebare okupirebul teritoriaze sakartvelos mokhalake daakaves. Informatsias sakhmtsipo usartqobis samsakhure avtselebs gaaktivurebulia Evrokavshiris sadamkvirebulo misiis tsxeli khaze informatsia ukanot daakavebis morigi faktis shesakheb da uqovnebli vetsnoba Ženevis saertashorizo diskussiebis tanatavshdomareebs da saertashorizo partnereebs. Ukanot daakavebuli sakartvelos mokhalakeebis umokles vadebshi gasatavisuprelat amokhvendebulia qvela mokhmedi mekhanizmi. Nebismeri medie sașoale bismimert romelis, ce nu ეყანას და მის რუკას ოკუპირებული ტერიტორიების გარეშე გამოხატავს, საქართველოს რეაგირება იქნება ძალიან მკაცრი. Მართველი გუნდი ევრონიუსის მიერ საქართველოს რუკის, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების გარეშე გამოქვეყნებას ასე ეხმიანება. Ქართულ პოლიტიკურ სპექტრში მიაჩნიათ, რომ ეს მიზან მიმართული ნაბიჯი არ იყო, თუმცა გავლენიანი მედია ორგანიზაციისაგან ბუდიშის მოხდასელიან. Საქართველოს რუკა ოკუპირებული ტერიტორიების გარეშე ეს კადრები ევრონიუსზე მოხვდა გავლენიანმა მედია საშუალებამ ევროკავშირის წევრობის მსურველ ქვეყნებზე საუბრისას საქართველოს ახსენა თუმცა გრაფიკულ გამოსახულებაზე ოკუპირებული აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონი ნაჩვენები არ არის დღეს ეს კადრები ევრონიუსის მედია პლატფორმაზე აღარ იძებნება Ევრონიუსი ევროკავშირის წევრი ქვეყნების საზოგადოებრივი მაუწყებლების მიერ დაარსებული არხია. Ქრონიკისთვის ევროკავშირის წარმომადგენლობის მიერ გამოგზავნილ განცხადებაში ნათქვამია, რომ ევრონიუსი კერძო კომპანიაა, რომელიც ევროკავშირისგან დამოუკიდებლად მაუწყებლობს. Ამავე განცხადებაში კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შესახებ ევროკავშირის პოზიცია უცვლელია. Tot ca itualistinot rom Euronewsi, kerzo compania romelic Eurocaușiris scandamul kidebelia. Eurocaușiris armomat gen lobak ideuert halhaz gasmita agnișnaustrom, Eurocaușirim tkice ducer smhar sa cartulos teritoriul trianobas de suverenitet smisa etașoriso de agiare bulusaz brăbși. Opoziția și darțmune bule biarian rom Euronewsma, șetstoma, mizan mimartula darda ușo tumca picroben rom, media mautrebelma sa cartulos podiși unda mauhados. Unda moi xadose o niusma bodici, da, aseve unda gardhilos qvela isma uçqebloba romlis litsenziyi tatsqasa qveqanashi euroniusi mushaobs rom ar iknas dargveuli საერთაშორისო სამართლის ნორმები. Შეცდომა, შეცდომა. Გამოსწორება ერთადერთი გზა. Სხვა საპროტესტო ნოტაც გაუგზავნოთ თუ მაინც და მაინც. Ქვეყნის პირველ კანონმდებელს იმედი აქვს, რომ ეს იყო შეცდომა და ამ ფაქტზე ევროპის გავლენიან მედია საშუალებას შესაბამისი რეაგირება ექნება. Მმართველ პარტიაში ამბობენ, რომ მსგავს შემთხვევებზე ოფიციალური თბილისის პოზიცია ყოველთვის მკაცრია. Ჯერჯერობით დავარქვათ შეცდომა ამ ყველაფერს, ვინაიდან ეს შეცდომა დარჩება, თუ კი მალე გამოასწორებს ევრონიუსი ამ შეცდომას. Მნიშვნელოვანი არის, რომ და ის გახლავთ, რა თქმა უნდა, ნაწილი რუსული პროპაგანდისა, რომ ასეთი ვიზუალი რაღაცნაირად დამკვიდრება მოხდეს. Ამიტომ მნიშვნელოვანი არის ახლა, რომ ევრონიუსმა გამოასწოროს ეს შეცდომა. Ამ მედია საშუალებების მიმართ იქნება ჩვენი ძალიან მკაცრი რეაგირება. Არ მგონია, რომ მიზან მიმართულად ყოფილიყო გაკეთებული, ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს ამის. Მაგრამ ჩვენ არ უნდა განვასხოთ, საიდან მოდის ეს მედია, როდესაც საქართველოს საწინააღმდეგო ან განცხადებები კეთდება, ან რუკები არის არასწორად დახატული და ასე შემდეგ. Რატომ გავიდა ევრონიუსის ეთერში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შესახებ არასწორი ინფორმაცია? Ამას უკვე ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტრო გარკვევს. Დიპლომატიურ უწყებაში ამბობენ, რომ ეს ფაქტი რეაგირების გარეშე არ დარჩება. Დღეს სხვა თემებით შევხვდებით რეკლამის შემდეგ. Ქრონიკა პირდაპირ ეთერშია. Შარშანდელთან შედარებით ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა საქართველოდან 12%-ით შემცირდა და ეს იმ ფონზე, როდესაც სხვა ქვეყნებიდან თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა რეკორდულად გაზრდილია. Მონაცემებს ევროკავშირის თავშესაფრის მაძიებელთა საკითხებზე მომუშავე სააგენტო აქვეყნებს. Თამარ შარიხაძეა თემით პირდაპირ ეთერში. Germania, საფრანგეთი და იტალია ესის ქვეყნებია, სადაც საქართველოს მოქალაქეებისგან ყველაზე მეტი განაცხადი გაიგზავნა. Germanიის შემთხვევაში საუბარია 9000-ზე მეტ განაცხადზე. 2023 წელს თავშესაფარს საქართველოს 7000-ზე მეტი მოქალაქე ითხოვდა საფრანგეთში. Რაც ეხება იტალიას, ამ ქვეყანას განაცხადით 3000-ზე მეტმა მოქალაქემ მიმართა. Მართველი გუნდი სტატისტიკის 12%-იან კლებას დადებითად აფასებს. Საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით კი 2023 წლის მარჩვენებელი იმ სწორი რეფორმების დამ
დამსახურება, რომელსაც ქვეყანა უვიზო რეჟიმის ამოქმედებიდან დღემდე ატარებს. Eurocamșirii se urcă în epșii, Sakartvelos dan tavșe sa prisma dzieble bisclebis tendenția imis da sturiarom, kwekana u vizo režimis amokmedebidan dremde, viza liberalizației samokmedoga gmidgan sa zrul reforme bis armatebit ahorcieleps. Sakartvelos mier agnișnuli valdebulebe bis armatebit șesrule basevi agiarebuli auriata soțda samicelis, tramet octombers Eurocomisis mier gamokwaknebul u vizo režimis șecerebis mecanismis rigit mecusi angarișii. Sakartvelos economicuri vitareba unjobeste bada. Naclebi მოქალაქე მიდის ევროკავშირის ქვეყნებში. Მნიშვნელოვანი ასპექტი არის ის, რომ საქართველო აღიარებულია როგორც უსაფრთხო ქვეყანა და შესაბამისად ძალიან ნაკლებია, მინიმალურია იმის შანსი, რომ საქართველოს მოქალაქეები მიღებული იქნან როგორც თავშესაფრის მაძიებლებად. Ikidan gamomdinare, rom amis dasabuteba ძალიან უჭირთ. Შესაბამისად ეს ტენდენცია ვფიქრობ, რომ მომავალშიც გაგრძელდება. Statisticuri მონაცემებით 2023 წელს საქართველოს მოქალაქეებმა ევროკავშირში თავშესაფრის მოთხოვნით 25209 განაცხადი შეავსეს. ევროკავშირის თავშესაფრის მაძიებელთა საკითხებზე მომუშავე სააგენტოს სტატისტიკური მონაცემებით შარშანდელთა შედარებით ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში მსოფლიო მასშტაბით თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა 18% არის გაზრდილი და ბოლო 7 წელიწადში რეკორდულ ნიშნულს აღწევს. Მადლობა, ეს თამაში არიქაძე იყო. Să transporto politica rom de dacă la care stăvro biserterti prioritatea care de vreți la gheniște. Pirueli aprilie taxis nebarto birom la biserare risca acti urebuli automaturat gaucum de ba mezgarda merma business sectoristuș care de vreți la ganmarta șez gudvarom menis de dacă la ști gabarite ani automobile risca de adgile ba seheba. Cairo cu acest rom ori marti den swat swa marșul zădamate bit axali tramet metri ani autobuse bidaișe. Cairo ba manci gabele gembopt. Ასეთი 18 მეტრიანი ავტობუსები 2 მარტიდან ქალაქში უკვე 4 ხაზის მგზავრები ისარგებლებენ 301, 302, 308 და 314 ხაზისთვის 50 მუნიციპალური ტრანსპორტი უკვე ჩამოყვანილია. დედაქალაქის მერმა დღეს მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ თუ აქამდე ბიუჯეტი მხოლოდ 160 ავტობუსის შესაძენად ჰქონდათ, ცენტრალურ მთავრობასთან შეთანხმებით დამატებით 41 ეულს იყიდიან. ეს სისტემა კი ტაქსების რეფორმასა და ქალაქში დიდგაბარიტიანი ავტომანქანების შეზღუდვასთან ერთად საერთო მიზანს გადაადგილების გამარტივებას ემსახურება. Პარკი მთლიანად განახლებულია, თუმცა ჩვენ დამატებით ჰქონდა საჭიროება იმისა, რომ შემოგვეყანოთ 18 მეტრიანი ავტობუსები, რომ უფრო მეტი მგზავრის გადაყვანა მოახერხოთ დღის განმავლობაში. ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე, მხოლოდ 160 ერთეულის შესყიდვა მოახდინეთ. Მე მქონდა საუბარი პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძესთან და გადაწყვეტილება მიღებულია 40 ერთეული ავტობუსის შესყიდვასთან დაკავშირებით. Მერიის სატრანსპორტო სამსახურში ამბობენ, რომ ახლა ყველაზე პრობლემური გელოვანისა და აღმაშენებლის გამზირებია, თუმცა 30%-ით გაიზარდა მგზავრთა რაოდენობა იმ ხაზებზე, სადაც 18 მეტრიანი ავტობუსები დანიშნეს. შესაბამისად, ამ ზონებში შემცირდა კერძო ავტომანქანების გამოყენება. ძირითად მიზნად 10 სატრანსპორტო დერეფნის დაკავშირება რჩება. 70%-ზე მეტი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გამოყოფილი ზოლები შექმნილი, თუმცა არის დარჩენილი ასე ვთქვათ, რთული მონაკვეთები იქ, სადაც ინფრასტრუქტურული სამუშაოები არის ჩასატარებელი. უახლოეს პერიოდში იქნება გადაწყვეტილებები მიღებული იმასთან დაკავშირებით, თუ რომელი იქნება შემდეგი ეტაპი. Ქალაქში სატრანსპორტო რეფორმის ერთ-ერთი მიმდინარე პროცესი დიდგაბარიტიანი მანქანების შეზღუდვას უკავშირდება. ცნობილია, რომ ბიზნეს სექტორს ჯარიმები რეგლამენტის დარღვევაზე უკვე მრავლად აქვს. სატრანსპორტო ექსპერტები მოლოდინებს ამყარებენ აპრილის თვეში ტაქსების რეფორმის შეჯამებაზეც. 21000 ადამიანს გააქტიურების ვადად მხოლოდ ერთი თვე რჩება. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ ნებართვები გააუქმდებათ. Ფიქრობ, რომ კერძო სექტორმაც უნდა გამოხატოს მხარდაჭერა. Ტაქსების რეფორმას რაც შეეხება, ეს არის მნიშვნელოვანი ნაწილი სატრანსპორტო პოლიტიკის, თუმცა გარკვეულ ეტაპამდე ვართ მისული და მნიშვნელოვანია გაგრძელდეს, რათა მთავარი მიზანი ამ რეფორმის არის თითოეულმა მგზავრმა მიიღოს სარგებელი კომფორტის უსაფრთხოების ტარიფების ნაწილში. 2024 წლის ბოლომდე თბილისში 218 მეტრიანმა ავტობუსმა უნდა იმოძრაოს, ყველა მათგანი 162 მგზავრზეა გათვლილი. Ქალაქ თეთრიწყაროსა და თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის 15 სოფლის მოსახლეობა უკვე 24 საათიანი უწყვეტი წყალმომარაგების სარგებლობს. წყალმომარაგების სისტემის სამშენებლო სამუშაოების პირველი ნაწილი დასრულებულია. პროექტით გათვალისწინებული პროცესი აქტიურად მიმდინარეობს კიდევ 6 სოფელში. სამუშაოები აპრილის ბოლოს დასრულდება. პროექტის ღირებულება ჯამში 60 მილიონი ლარია. მარიამ ბუღაძე გიამბობთ.
Kalak Tetris Garos Mosahleo Bas Pirvelad, Odzdot Xatianic Almo Maragebaks, Adgilobrive Bist Kmit, Lebiskan Mavlobashi, Sasmelis Galim Holot Grapikit Mietzo Debodat, Ratsmatisak Mianobistus Heli Shemshleli Paktorigo, Amboberuman Problemis Mogareba Pirda Pirai Sahaba Kalak Shituristulina Gadis Zrdaze. Nimte Trusquart Mildats, Galis Tlit Mumarage Baroesico. Martă catastrofă. Es am uicon supromet, am sunat, rați, ce am tuinat, didat, insulas, mogoanici, eps. Ramdenime tueși, odzdot, xatianic, almomaragebat, hutmet, sopelșit, cicneba, samușau biugă, dasruldat, xrasopelșit, dahla, gamric, huelia, nebis procesim im dinareops, danacen ex-șic, samușau bizap, hulam de dasruldeba. Ce ani gundi, sertetim tavari priorități, gahla. Odzdaut xatianic, almomaragebit, uzrunul, copa, ce ani mosahleobis, agnișnul, samușau biz, tuis, gartianic, almomaragebit, companiam, gamoko, dahlobit, samuș de 7 milioane lari. Sopelș, uzcoti, mogoanicebat, mogoanicebat. Adunul mătșorului, ați gău adunul, mătșorul, bătăm ien, este irobiu câte cei cuiva. Proiectul parglepsi s-a mutat de 100 km de magistraluri Milsadeni, a sormut de 100 km de scalmul Maragebisk Seli, s-a tumbos sadguri de sa proiectul rezervoare Biganahta, s-a mușat obis de strule bișem de god de 8 sati ani uțcodit scalmul Maragebit, tormetia ta sam de Adamiani Sergebleps. Așenda, ahali magistrali, tot ahali infrastructura, se liga martulat mușaobsta, uzdau tratatatatian scalmaragebis, are nari problema, are ahali harisfiani, da, ola. Arsebul standardul 6-7. Am obișnuit să avem nagebaba, să avem bisat guri pirueli, meure, da, să avem tavari centrali rezervuari. Spadi sunt admiți o debă, uzdau 3 sati, după calacte țaros. Kalak Sadat Hutmet Sopelshi, Tsqalmomaragebis proiekti or etaps moitsavs, romlis jamuri ghirebuleba 64 milion laramde sheadgens.